ვიძინებდა ვიღუძებ, რომ აიქნება 28. მამის საფლავს გეფიცები გულწრფელად ვამბო. ემიგრაციის დარდი დამავიწყა, იმიტომ რომ 27-ში ან სამუდამო ემიგრანტი ვიქნები, ან არა და დაახლოებით 1-2 წელიწად ნახევარ სახლში წავა. სამშობლოდან შორს, ოჯახის წევრების, მეგობრების თუ ახლობლების გარეშე ცხოვრობ სრულიად უცხო გარემოში. წლებია რაც უმძიმესი სოციალური პირობების გამო იმ საქმის მიტოვებაც მოუწია, რომელსაც მთელი ცხოვრება მიუძღვნა და დროებით საკუთარი სახლკარი დატოვა. ხათუნა ფირცხალავა რამდენიმე წელია ემიგრაციაშია. დიდი ხანია მოუთმელად ელის სრულებებს, რომელიც საქართველოს და მის პირად ბეც გადაწყვეტს. არჩევნებამდე ერთი თვეც აღარ დარჩა. 26 ოქტომბერი ახლოვდება და მის ქალაქში საარჩევნო უბანი არ გახსნეს. მას 700 კილომეტრის გავლა უწევს საარჩევნო უბნამდე, რომ ხმის მიცემა შეძლოს. პრობლემა მხოლოდ გრძელი დისტანციის დაფარვა არ არის. ამ გზაზე მას რამდენიმე ტრანსპორტის გამოცვლა, სამუშაო საათებისა თუ დღეების შემცირება უწევს, რაც დიდ ფინანსურ ხარჯებთანაა დაკავშირებული. სამი დღის განთავისუფლება სამსახურიდან, სამი დღის ხელფასის ჩამოქვეითება. იქით აქეთ გზა მე აი ზუსტად გეტყვი რა, 165-დან 200 ევრომდიან. იქ ორი დღე გაჩერდი ბერლინში, ხო, საცხოვრისი გინდა. ეს ყველაფერი ისე მიდის 1500-600 ევროზე, როგორც არაფერი ჯამში, მაგრამ მე ამ ფულს არ დავეძებ, ანუ არაუშავს. სამუდამოდ ბევრი დაგვეკოდება და არაფერი არ გვექნება. ჩემი არჩევნებზე წასვლა და 3-4 დღით მოწდენა სამსახურზე რა მოსატანია იმასთან, რაც გაიღო საქართველოს გმირებმა? რა მოსატანია ამასთან? ამის უფლება მე ვფიქრობ, რომ არც ერთ ქართველს არ აქვს, ვისაც სულ მცირე ოდენი შესაძლებლობა მაინც გვაქვს, რომ არჩევნებში მონაწილეობა მივიღო. მინდა მივმართო ყველას, ვისი პასუხისმგებლობის ქვეშაც არის ეს საკითხი. ხელისუფლებას მივმართო, საქართველოს გასამართლების უფლებას ვერ მოგცემთ, ამის იმედად არიყოთ. ხათუნა ფირცხალავა პროფესიით ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელია. არაერთი ჯილდო აქვს მიღებული, მათ შორის სამეგრელო ზემო სვანეთის პირველი მასწავლებლის ტიტული. ის საუკეთესო მასწავლებლადაც დაასახელეს. ათეულში კი მასთან ერთად მისი 7 მოსწავლე იყო. ხათუნა ფირცხალავა მუშაობდა თბილისში, როგორც საჯარო, ასევე კერძო სკოლებში. შემდეგ მამამ-პაპისეულ სახლ კარს დაუბრუნდა და მუშაობა მარტვილი საჯარო სკოლაში გააგრძელა. მან 20 წელი ბავშვებთან ურთიერთობას მიუძღვნა. ყველაზე მეტად ალბათ სწორედ მისი მოსწავლეები და საყვარელი საქმიანობა ენატრება. უკან დაბრუნებას მხოლოდ ევროპული ღირებულებების ქვეყანაში ფიქრობს. ყველა ოპოზიციური პარტიებს მინდა ყველას მიმართოთ, გთხოვთ, რაც შეიძლება მეტი გააკეთეთ, რომ სამშობლოში დაბრუნების შანსი არ წაგვერთოს და ჩვენ დას რომ დავბრუნდები, ჩემი ქვეყანა დამხვდეს. ევროპული რაც მთავარია, მეტირება ძალიან დიდ პოტენციალს გიხდით. იმეც იტოვებს, რომ სამშობლოში მალე დაბრუნდება და კვლავ შეაბიჯებს სკოლის შენობაში. არაერთხელ უფიქრია თუ როგორი იქნება და რას ეტყვის ბავშვებს დაბრუნების შემდეგ, პირველ გაკვეთილზე. წარმოდგენაც კი არ უნდა რა იქნება მაშინ, თუ მისი იმედები არ გამართლდება. სკოლაში შევაბიჯო უნდა და აი რა ვთქვა, რა, როგორ ახსნა ილია, როგორ ახსნა ვაჟა, როგორ ახსნა აკაკი, როგორ ახსნა. და ჩემი სურვილი იყო ამას წინა ჩემ კოლეგებს ვუთხარი, რომ რო დავბრუნდები მეთქი მეთხარი, პირველ გაკვეთილს მეთქი ჩავატრომ ჩავატარებ, უნდა ახსნა მეთქი და ბევრჯერ ამიხსნია. ნიკოლოზ სტეფანიძის გული, ძალიან პატარა მინიატურული ემიგრანტი არის ეს, მე დავფერფლეო საქართველოს რუკარო და მე ვიცი როგორც უნდა ახსნა, თქო, ეხლა ვიცი როგორ უნდა ახსნა ეს, თქო. ასე რომ ღმერთო შემაძლებინე და ღმერთო მომეცი იმისი შესაძლებლობა, რომ სამუდამო ემიგრანტად არ დავრჩე.
ეს მხოლოდ ერთი ადამიანის ისტორია. ადამიანის, რომლის უკანაც 100,000-ობით ემიგრანტია. მათ უმეტესობას იძულებით მოუწიათ სამშობლოს დატოვება. გაიხსენ ქვეყანაში არსებულ მძიმე სოციალურ მდგომარეობას, რომელიც წლიდან წლამდე უფრო და უფრო მწვავდება. ემიგრანტები წლებია სახელმწიფოსგან ითხოვენ მათი უფლებების დაცვას, არჩევნებზე მისვლისა და ხმის მიცემის კანონიერ უფლებას, რომელიც ხელისუფლებამ წაართვა. ცესკოს ახალი განკარგულებით 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის 60 უბანი გაიხსნება 42 ქვეყნის 53 ქალაქში. არის ეს საკმარისი იმ ქვეყნის მოქალაქეებისთვის, სადაც ემიგრაცია 95.6%-ითაა გაზრდილი, სადაც ხმის მიცემის უფლების მქონე საქართველოს მოსახლეობის 20% საზღურებს მიღმა ცხოვრობს. მაგალითად, სტრასბურგში, ქალაქში, სადაც 1,000-ობით ქართველი ემიგრანტია, რომლებაც საკონსულო აღრიცხვის პროცედურები გაიარეს. ამომრჩევლის მობილიზაციაც კი მოახერხეს. საჭირო 50 ხელმოწერის ნაცვლად 3-ჯერ მეტი ხელმოწერა შეაგროვეს. თუმცა ცესკო საარჩევნო უბანს აქ არ გახსნის. ცდილობენ ყველა ღონეს მიმართონ და შეძლონ საკუთარი უფლებების დაცვა. წინააღმდეგ შემთხვევაში კი 500 კილომეტრის გავლა და 26 ოქტომბერს პარიზში ჩასვლა მოუწევთ. სტრასბურგში აქამდე არასოდეს არ ყოფილა არჩევნები, მაგრამ არც არასოდეს არ ყოფილა ესეთი სიმჭიდროვით ქართველი ემიგრაცია ამ რეგიონში. ეს ადამიანები სტრასბურგში, აქ ალზასის ტერიტორიაზე უკვე ჩემი ინფორმაციით 20,000 ნამდვილად დაცდა. ასე რომ გჭირდება, ძალიან გჭირდება სტრასბურგში უბნის საარჩევნო უბნის გახსნა, რისთვისაც არაერთი ძალისხმევა გაიწია. სტრასბურგში მყოფი ქართველებისთვის ძალიან რთული იქნება პარიზში ჩასვლა და საკუთარი აზრის გამოხატვა. მით უფრო რომ ემიგრანტების დიდი ნაწილი არა სამუშაოდ, არამედ სამკურნალოდაა ჩასული. მათ შორის ბევრს ტრანსპორტის ფულიც კი არ აქვს. ბოლო წამზე მიყოქს ჩართული არჩევნებისთვის უბნის მოპოვების იმედისა და თუკი ეს ასე არ მოხდა, მე პირადად ჩემი ოჯახით მივდივარ პარიზში. სამწუხაროდ შეიძლება დიდმა ნაწილმა ვერ მოაბასთა. ამ ადამიანებს ბისთვის მიუღწეველი მიზანი შეიძლება აღმოჩნდეს პარიზში გადაადგილება და იქ მისი ხმის დაფიქსირება. ემიგრანტებს 7 ოქტომბრის ჩათვლით ჯერ კიდევ აქვთ შესაძლებლობა, რომ დარეგისტრირდნენ საპარლამენტო არჩევნებში ხმის მისაცემად. სხვადასხვა ქვეყანაში მყოფი ქართველები ერთმანეთს უკავშირდებიან, ეხმარებიან, ცდილობენ ყველას მიაწვდინონ ხმა. ზოგი ტრანსპორტირებას იღებს საკუთარ თავზე, ზოგი რეგისტრაციის პროცესშია ჩართული. ვისაც რა შეუძლია, მიზანი საერთოა. ყველამ, თითოეულმა საზღვარგარეთ მყოფმა ქართველმა, უნდა გამოხატოს საკუთარი ნება. წინა არჩევნებისგან განსხვავებით წელს პირველად იხსნება უბნები არაბთა გაერთიანებულ საამიროებში, ფინეთში, სამხრეთ კორეაში, იაპონიასა და ავსტრალიაში. ამ ქვეყნებში რეგისტრირებულ ამომრჩეველთა რიცხვი 52-დან 116-მდეა. თუმცა არ იხსნება საარჩევნო უბნები ისეთ ქვეყნებსა თუ ქალაქებში, სადაც 100,000 ქართველი ცხოვრობს. როგორც ჩვენთან საუბარში ყვებიან, ეშინიათ საარჩევნო პროცესების მიღმა არ დარჩნენ. ოპოზიცია ცდილობს ემიგრანტებს კონსულტაცია გაუწიოს და გადაალახინოს ის დაბრკოლებები, რომლებსაც სახელმწიფო ხელოვნურად ქმნის. ეს ადამიანები არიან ოპოზიციურად განწყობილი ადამიანები და შესაბამისად მოგეხსენებათ, რომ როდესაც ხელისუფლებას აქვს იმის ინტერესი, რომ მაქსიმალურად მობილიზება მოახდინოს საკუთარი ამომრჩევლის და მის ინტერესში არ შედის, რომ ბევრი ოპოზიციური ამომრჩეველი მივიდეს უბანზე და შესაბამისად დააფიქსიროს მისი ოპოზიციური არჩევანი, რა თქმა უნდა, ყველა ბერკეტს გამოიყენებს იმისთვის, რომ მათ ხელოვნური ბარიერები შეუქმნას და არ მისცეს საშუალება, რომ მივიდნენ და საკუთარი არჩევანი დააფიქსირონ. შალვა აბუსერიძე 6 წელია, რაც პენსილვანიის შტატში, ფილადელფიაში ცხოვრობს. მიუხედავად ამდენი წლისა და ამდენი კილომეტრის დაშორებისა, მისი ყოველი დილა საქართველოთი იწყება. ძალიან კარგად იცის, რა ხდება მის სამშობლოში. ყოველდღიურად ადევნებს თვალს პოლიტიკურ პროცესებს. იქიდან დარდობს მისი ქვეყნის ბედზე. მას არც ერთი არჩევნები არ გამოუტოვებია. და ამჯერადაც იცის, როგორ დაიწყება მისი დილა 26 ოქტომბერს. შალვას გარშემო მისი ბევრი თანამოქალაქე ცხოვრობს. თუმცა ყოველას
ნიუ-იორკში ჩასვლა უწევს. გულით კი ვა, ასეთი გულგრილი დამოკიდებულების გამო. თუმცა ამბობს, რომ ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ საკუთარი ხმა არ დაიკარგოს. და ათასობით კილომეტრიდან გვეუბნება მის არჩევანს და სურვილს, რომ მისი სამშობლო ევროპულ რელსებზე უნდა იდგეს. საქართველო, არ ვიცი, მიდის ჯოჯოხეთისკენ რა, ჯოჯოხეთისკენ მიდის. რომელ აბსოლუტურად ჩამოშლილია ყველაფერი და იქამდეც კი მივედით, რომ ოკუპანტებს ბოდიში უნდა მოუხადოთ რა და აღარ არსებობს სახელმწიფო და არ ვიცი ხა 26 ოქტომბერს თუ თითოეულმა ქართველმა არ გააცნობიერა, რომ სად შეიძლება გავიგვიძოთ 27 ოქტომბერს, არ ვიცი, მაშინ ამის ღირსები ვყოფილვართ რა, მაშინ ღირსები ვყოფილვართ იმის, რასაც აკეთებს ეს ხელისუფლება. ემიგრანტების ასეთი აქტიურობა ჯერ არც ერთ არჩევნებზე არ ყოფილა. მათი ხმა უკვე დიდი ხანია რაც გვესმის. მათი არჩევანის კარგად ვიცით, როგორც ჩვენ, ასევე საქართველოს ხელისუფლებამ. ამიტომაც ცდილობს შეუზღუდოს კანონიერი უფლებები მათ, შეუქმნან დაბრკოლებები, თუმცა ისინი ყველაფერს იზამენ საკუთარი ქვეყნის მომავლის გადასარჩენად. და მათი იმედი 27 ოქტომბერია, დღე როდესაც დარწმუნდებიან, რომ მათი სამშობლო აირჩევს არა რუსეთს, არამედ ევროპას.